უსმინე ჩვენს რადიო სადგურებს. კახეთში რადიო ჰერეთი FM 102.8. ბათუმში რადიო ციტრუსი FM 97.3. თბილისში რადიო თბილისი FM 93.5. ზუგდიდში COVID-19-ის ვაქცინაციის ყალბი საბუთის გასაღების ფაქტზე დაკავებული 7 პირი გაათავისუფლეს. ახლა კი მეტი დეტალი ზუგდიდიდან ჩაგორთვება რადიო თბილისის რეგიონული კორესპონდენტი თეა შონია. მოგესალმებით თეა, გისმენთ. მოგესალმები ნინა, მივესალმები რადიო თბილისის მსმენელებს, როგორც შენ აღნიშნე, გამოშვებაში დაკავებული იყო 7 პირი, მათ შორის არის ორი ზუგდიდელი და ახედან ერთ-ერთი იყო რუხის COVID-საავად მყოფოს მედდა და მასთან დაახლოებული კიდევ ერთი პირი და როგორც რადიო თბილისი იგებს ინფორმაციას, ამ ორი ეს ორი პირი გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. ამის შესახებ თავად პროკურატურაში დაგვიდასტურეს ინფორმაცია, თუმცა არ განგვიმარტეს თუ რამდენი იყო გირაოს ღირებულება და გადაგვამის ამასაც თბილისის საოქო თბილისის სასამართლოში, თბილისის სასამართლოში გვითხრეს, რომ მოგვაწუზნენ ზუსტ ინფორმაციას გირაოს შესახებ, თუმცა ამ დროისთვის ისინი უკვე რადიო თბილისის ზარებს არ პასუხობენ. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა 31 აგვისტოს ყალბი დოკუმენტის დამზადება გასაღების ფაქტზე 7 პირი თბილისსა და ზუგდიდში დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით დაკავებულთაგან 4-მა ბრალდებულმა 350 ევროს სანაცვლოდ შემდგომი გამოყენებისთვის საქართველოს მოქალაქეს დაუმზადა და გადასცა COVID-19 საწინააღმდეგო ფაიზერის ვაქცინის აცრის დამადასტურებელი ყალბი საბუთი, ხოლო 3-მა პირმა 400 ლარი სანაცვლოდ შემდგომი გამოყენებისთვის მოქალაქეს დაუმზადა და გადასცა სინოფარმის ვაქცინის აცრის დამადასტურებელი ყალბი საბუთი. ისინი ამ დრომდე იყვნენ დაკავებულები, თუმცა როგორც პროკურატურაში და ასევე თბილისის საქალაქო სასამართლოში გაგვიმართეს, აქედან 7-ვე პირი, რომლებიც იყვნენ დაკავებული, არიან გათავისუფლებული და მათ შორის ორი პირი, რომელიც ერთ-ერთი გახდა რუხის COVID-საავადმყოფოს ექსპანი, რომელიც სწორედ ამ ყალბი COVID პასპორტების თემაში იყო და ამ თემაში იყო ჩართული. ნინა, მადლობა თეა, ეს იყო ჩვენი